კოლეგებო, გუშინ 96 წლის ასაკში გარდაიცვალა დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებული სამეფოს დედოფალი ელისაბედ მეორე. უსამძიმრებ სამეფო ოჯახს და გაერთიანებული სამეფოს მოსახლეობას. დედოფალი ელისაბედ მეორე 70 წელზე მეტი ხნის განმავლობაში რთულ და გამოწვევებით სავსე პერიოდში ღირსეულად ატარებდა უმაღლეს სამეფო ტიტულს და სიბრძნითა და გონიერებით უძღვებოდა გაერთიანებულ სამეფოს. იგი იყო თავისუფლების მოყვარე ერების, მათ შორის საქართველოს, ჩვენი კულტურისა და ხალხის მეგობარი და მხარდამჭერი. ეს არის დიდი დანაკლისი არა მხოლოდ ბრიტანელებისთვის, არამედ მსოფლიოს თანამეგობრობისა და საქართველოსთვის. დარწმუნებული ვარ, მისი სახელი და მემკვიდრეობა დიდხანს დარჩება ისტორიის და მომავალი თაობების მეხსიერებაში. გთხოვთ, წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ ამ ისტორიული პიროვნების ხსოვნას. მადლობა.